14 წლის ჩოგბურთელი მარიამ დალაქიშვილი ევროპის ყველაზე პრესტიჟული საჩოგბურთო ტურნირის გამარჯვებული გახდა. მან მასტერსი 2016 მოიგო. მარიამი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. დილოშტოვისა მარიამ. დილოშტოვით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და რა თქმა უნდა, გილოცავთ ამ ძალიან დიდ წარმატებას, რომელიც ჩვენც ძალიან გვეამაყება. ევროპაში პირველი ჩოგბურთელი თავის ასაკში ბუნებრივია. 16 წლამდე. 16 წლამდე ხო? სამაყოა. ნამდვილად სამაყოა, აი მოგვიყევი ყველაფერი, ალბათ დაძაბული ბრძოლა იყო. როგორ მიხვედი აი ამ ბოლო შედეგამდე? 7 ოქტომბერს გამართა ხო იტალიაში საბოლოო ფინალური შეხვედრა. მე როგორც ვიცი, ნახევარფინალში რუსთან მოგიწია შერკინება, შემდეგ სერბთან და აი როგორ წარიმართა ეს ყველაფერი უამბე ჩვენს მაყურებელს. სანამ ამ ტურნირში თამაშებდი, მომიწია ბევრი ტურნირის თამაში, ჩემმა მწვრთნელმა დაგეგმა, ასე ვთქვათ. ავსტრიაში მოვიგე 3 ტურნირი. Ну, мთლიანობაში ამ ტურნირზე რომ მოხვედრილიყავი, მოვიგე 9 ტურნირი. Ანუ ეს სავალდებულო იყო, რომ გაგევლო ეს ეტაპები ალბათ, ხო? დიახ, ანუ უნდა მომეგო რამდენიმე ტურნირი, რომ მოხვედრილიყავი ამ ტურნირზე. საკმაოდ დიდი ბრძოლა გაგიწევია. კი, თავიდან უბრალოდ მინდოდა რომ მასტერსზე მოხვედრილიყავი, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან დიდი შედეგი იყო. გამარჯვებას არ ელოდი? არ ველოდი ნამდვილად. იმიტომ რომ 8 საუკეთესო ანუ ევროპაში 16-ამდე 8 საუკეთესო მოთამაშე იყო და თავიდან უბრალოდ მინდა რომ მოხვედრილიყავი და მე უკვე პირველი თამაში რომ მოვიგე, მე აბა იქნებ მეორე თამაში. მოტივაცია უფრო გაგიძლიერა. კი, თან мама ჩემიც იყო, ჩემი სპონსორი, მწვრთნელი და ну დიდი გუნდით ვიყავი და რა ვიცი. შენი მწვრთნელი ვინ არის? გაგადოლი ძა. გაგადოლი. უფრო დიდ მოტივაციას მაძლევდა ამ მოტივულ შემატკივრობა. რთული იყო თვითონ ეს პროცესი, რამდენად რომ შეადარებ სხვა ბრძოლებს, რამდენად რთული იყო. აუ, ყველაზე რთული ტურნირი იყო ჩემ კარიერაში. აჰა. ვისთან გაგიჭირდა ყველაზე მეტად? ალბათ, ну, ყველა თამაში დაძაბული იყო, მაგრამ ნახევარფინალში პირველ ნომრადგან თესლთან პირველი ნომერი იყო და რავი. რუსი გოგონა ხო? კი, რუსი, რთული იყო, ნამდვილად. თქვენ მესამე ნომრად იყავით განთესილი, თუმცა დაძლიეთ ეს ეტაპები და კი, მესამე ნომრად. ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ერთი ტურნირით მეტი ქონდა მოგებული და ამიტომ პირველ ნომრად იყო განთესილი. მარიამ, ჩვენი ტელემაყურებელთან თქვენი შეხვედრა პირველია, ხო? პირველად ხვდებით ჩვენს არხზე ტელემაყურებელს და ის საინტერესოა, მეც გულწრფელად მაინტერესებს. საკმაოდ მცირე ასაკში უკვე ამხელა წარმატებას მიაღწიეთ, მაგრამ ცოტა წარსულში რომ დავბრუნდეთ, აი როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება სპორტის ამ სახეობასთან, თქვათ, ვინმე ყავდათ მაგალითად, ვისაც გაგიჩნდა სურვილი, რომ ვისთვისაც მიგებაძათ, ან ვინმე გირჩიათ, თუ აი ესე უბრალოდ მოგინდათ და შეეჭიდეთ აი ამ სახეობას სპორტს და დაიწყეთ შესწავლა. ოჯახში არავინ ყოფილ, არავინ. მამა როგორც ვიცი სპორტსმენია, ოღონდ სხვა სფეროში. კი, სხვა სფეროში. ჩოგბურთელი არავინ ყოლია. რა რო გადაწყდა რომ უბრალოდ სპორტზე უნდა შევეყვანე მშობლებს, გადაწყვეტეს რომ შევეყვანე ჩოგბურთზე რაღაც აღნაგობა, სხვენი მაჯა და ასე შემდეგ. ყველაფერს მნიშვნელობა. კი, ყველაფერს მნიშვნელობა, მაგრამ თავიდან არ უყურებდნენ სერიოზულად უბრალოდ შემიყვანეს. შემდეგ 8 წლის რო ვიყავი, საერთაშორისო ტურნირზე გამიშვეს. 10 წლამდე იყო. აჰა. და გამარჯვებულია ჩამოვედი. მე უკვე სერიოზულად დაიწყეს ფიქრი. ანუ ეს იყო პირველი წარმატება. საზღვარგარეთ. თვითონ რას მოითხოვს გარდა იმისა, რომ ალბათ მუდმივად ფიზიკურ ფორმაში უნდა იყო, ალბათ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ვარჯიშს, ხო? აი რა დროს უთმობთ? თან ახლა არ იქნება იოლი, იმიტომ რომ სწავლობთ პარალელურად საჯარო სკოლაში და ესეც გარკვეულ დროს მოითხოვს ალბათ. აი როგორ ახერხებთ აი ამის შეთავსებას და რა დროს უთმობთ ვარჯიშს იმისათვის, რომ მუდმივად იყოთ ფორმაში და აბატონ ამდენ წარმატებაზე ვსაუბრობთ? ну დღეში 4 საათი ვარჯიშობ, როგორც ჩოგბურთს ისე ფიზიკურად ვამზადებ. ну 6 დღე კვირაში. თუ ტურნირზე მივდივარ, ყოველ დღე ვარჯიშობ. დროს აქვს მნიშვნელობა, თქვათ, აი დილის საათებში უფრო უკეთესია, თქვათ, ან სა. კი, დილის საათებში ვარჯიშობ უფრო ხშირად, ამიტომ. დღეს გაგაცდინეთ ასე გამოდის. არა, არ გაგაცდინეთ. აკადემიდი ხარ? ხო.
Europis turnirebzeც რომ გვიამბა, რომელიც ახ აგვისტოში მოიგე, როგორც ვიცი, სამი ტურნირი იყო, ხო, ეგვიპტი, ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და აი ამის შესახებაც მოგვიყევი, როგორ წარიმართა იქ. აგვისტოში ავსტრიაში ვითამაშე ტურნირები, სამი ტურნირი მოიგე. ა, მხოლოდ ავსტრიაში, ანუ? კი, ავსტრიაში იყო სამი ტურნირი, კი. ძნელი იყო? ო, კი, ძნელი იყო. წაგებისას როგორ ხასიათზედგები ხოლმე ისე? როგორ ესე იგინე ხოლმე მაშინაც? არა. ხო, მაგრამ მქონია, ხო, წარუმატებელი გამოსვლაც ხარ. კი, რა თქმა უნდა. მოგებული ვერ იქნები. რა თქმა უნდა. შავი გაჩნია. გაჩნია რას წააგებ, ვისთან წააგებ, გაჩნია. აი ევრომასტერზე თქვი რომ თავარი ამოცანა იყო პირველ ეტაპზე რომ ხოდ მოხვედრილიყავით. შემდეგ ამან მოიტანა სხვა წარმატება. აი ამ წარმატების შემდეგ რა პერსპექტივა ისახება თქვენ სფეროში სპორტსმენისთვის? აი რა არის თქვათ შემდგომი მიზანი, რასაც გინდათ რომ მიაღწიოთ? წარმატება ახლა ისტორიაში შევალრო, 16 წელი მასტერსს მოვიგე, იმიტომ რომ 16 წელი ყველაზე პრესტიჟული ტურნირია. იყო ასეთი პრეცედენტი მანამდე საქართველოს? რა მგონი არა. არა, ყოფილიყავი. ანუ პირველი ხარ. დიახ. ვინც შეძლო? 18 ახლა დავიწყებ თამაში 18 წლამდე. და უცდები მოხდე შლემზე ჯუნიორების. მოხდები აუცილებლად, თავარია მცდელობა. წახალისებას რაც შეეხება, აი როგორც თვით არ ყოფილობს გავსი პრეცედენტი, თქვათ აი თუ გამოეხმაურა საქართველოსში ვინმე შენს წარმატებას, იგივე თქვათ აი სახელმწიფო სტრუქტურები და სამინისტროს გულისხმობ და რამეთი თუ წაგახალისეს. კი, ხა მინისტრის კარგი სიტყვები ჩემთვის ბევრს ნიშნავს, რა თქმა უნდა. რავი, ბევრი ტელევიზია იყო. ამ შემთხვევაში მხოლოდ სიტყვებზე და შეკებაზია საუბარი, ხო, მარიამ, როგორც მივხვდი, ანუ რაიმე ფულადი ჯილდო შენ სასახში ასე არ ხდება. ჩემ სასახში, ანუ უბრალოდ არ შეუძლიათ. ანუ თვითონ წესებში არ არის. ანუ კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული, რომ წაგახალისონ ამ კუთხით. დიახ. აი თვითონ ჯილდოს რაც შეეხება, რა სახის ჯილდო გადმოგეცათ? მედალი და თეფშის ფორმის პრიზი. აჰა. ეხლა რა გაქვს დაგეგმილი? აი უახლოეს გეგმებში რა შედის? ეხლა ორ კვირაში მივდივარ დუბაიში 18 წამდე ორ ტურნირზე და ნუ გავგზავნებ რომ სულ 18 წამდე ვითამაშო, იმიტომ რომ 16 წამდე რადგან ახლა მოვიგე ეს ტურნირი. უკვე 18 წამდე ბავშვებს ახალგაზრდებს შეხვდები, მოზარდებს ესე იგი. და საქართველოს თუ ტარდება ტურნირები, საინტერესოა და იქ თქვათ ვისხვდები, რამდენად არიან მომზადებული ბავშვები ისევე როგორც შენ ხარ, საინტერესოა და ზოგადად რა ეტაპზეა ეს სპორტი? თუ შეგიძლია რომ გითხრა, შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, შენ სასახს გულისხმობ. და რა შედეგები გაქვს ხოლმე? საქართველოში ბევრი ტურნირი არ ტარდება ზოგადად. წელიწადში ორი თუ ჩატარდება, ეხაც თელავში და ბათუმში 10000-იანი და 25000-იანი იყო. Ну, პირველად მივიღე ქალებში მონაწილეობა. რავი, კარგი შედეგი იყო, რადგან პირველად იყო. ასევე საქართველოს ჩემპიონატი ტარდება ხოლმე, ანუ ქართველე. ეხლა ბოლოს გავხდი ჩემპიონი 16 წამდე. და რავი, მაქვს კიდე ბევრი საქართველოს მოგებული. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ, კიდევ ერთხელ უნდა მოგილოცოთ და წარმატებები გისურვოთ შემდგომ ეტაპებზე. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, თქო, შეიძლება რომ წინ მართლაც ბევრი ჯილდო და წარმატება გეუდებათ, იმიტომ რომ იგრძნობა ის, რომ როგორი მოტივირებული ხართ და გაქვთ უკვე გეგმები და ბიზნესები, რისი მიღწევაც გინდათ. დიდი მადლობა. ასევე დარწმუნებულები ვართ იმაში, რაც თქვენ თვით დაგეთანხმებით, რომ ნამდვილად შეხვდით ისტორიაში და პრინციპში უკვე შესული ხართ. წარმატებები ჩემოკარგო. დიდი მადლობა. მარიამ დალაქიშვილი გვსტუმრობდა, ჩოგბურთელი, 14 წლის გოგონა.